ბათუმში საპარკინგე ადგილები მცირდება. Ამას ახალი საგზაო მოძრაობის სქემა ითვალისწინებს. ცვლილების მიხედვით სამხრივი გახდება გორგილაძისა და ჭავჭავაძის ქუჩები, სადაც ეგრეთ წოდებული ბასლაინები მოეწყობა. Სწორედ ავტობუსებისთვის განკუთვნილი ზოლების გამო პარკინგების ადგილები იზღუდება. მანქანებისთვის განკუთვნილი დგომა გაჩერების ადგილები გაუქმდება ბარათაშვილის მონაკვეთზეც. Საგზაო მოძრაობის ახალი სქემა გაეროს განვითარების პროგრამის პროექტ მწვანე ქალაქების ფარგლებში ხორციელდება, როგორ გეგმავს ქალაქის თვითმართველობა საპარკინგე ადგილების დეფიციტის შევსებას, ემზარ ქავჟარაძის თქმით, პრობლემაზე ფიქრი დაიწყეს. Bus lines არ ექნება პარკირება. ეს ხომ არ შექმნის პარკირების ადგილების დეფიციტს? Ну პარკირების ადგილების დეფიციტი ამჟამადაც არის, მაგრამ ვიც მდინარეობს მუშაობა, უკვე რამდენიმე ადგილი გამოყოფილი არის საპილოტოდ, რომ მოხდეს გადავიდეთ მთლიანად. Калачи, საათობრივ ფასიან პარკირებაზე.